ვიცოდეთ ბავშვებში ტყვის შემცვალობის შესახებ. Საკითხი იმაზე სერიოზულია, ვიდრე ეს შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს. Ირკვევა, რომ მშობლებს მეტი ყურადღების გამოჩენა სჭირდებათ, თუ რას ჭამენ და როგორ გარემოში თამაშობენ მათი შვილები. Ტყვით მოწამვლა წარმოადგენს მნიშვნელოვან ფსიქოსოციალურ პრობლემას. Ტყვიამ შეიძლება სერიოზული ზიანი მიაყენოს ბავშვის ჯანმრთელობას და შეიძლება გამოიწვიოს თავის ტვინის და ნერვული სისტემის დაზიანება. Შეიძლება გამოიწვიოს დაგანვითარების შეფერხება, დასწავლის და ქცევის პრობლემები, IQ ინტელექტის კოეფიციენტის დაქვეითება, ყურადღების დეფიციტი, ჰიპერაქტიურობის სინდრომი, ასოციალური ქცევა. Ბავშვები უფრო ცნობიერი არიან გარემოში მყოფი ტყვის მიმართ, რადგან პირში იდებენ ყველა საგანს, პირში იდებენ ხელს, ამიტომ ტყვიის შეწოვა ბავშვის ორგანიზმში ხდება კუჭნაძლავის ტრაქტიდან. ბავშვის ორგანიზმში ტყვია სხვა მიზეზებთან ერთად სათამაშოების დახმარებით ხვდება, რომელსაც იგი ცნობის მოყვარეობის გამო პირში იდებს. Ბავშვის გარემო სავსეა ზოგადად ტყვით, ეს არის საღებავები, ბენზინი, სანტექნიკური მილები, გადასახურავი მასალა, კოსმეტიკა, სხვადასხვა პროდუქტები და სათამაშოები, რომლებიც დაფარული არის ტყვიის შემცველი საღებავებით. აი, ეს არის ტყვიაში ტყვიის მოხვედრის გზები ბავშვთა ორგანიზმში და როგორც აღნიშნეთ, ბავშვები ყველაფერს ინჯავენ ხელით, უფრო დაბალი ასაკის ბავშვები 5 წლამდე ასაკის, მერე ხშირად პირში იდებენ ამ ხელებს და ამიტომ ყველაზე ხშირად ხდება ტყვია კუჭნაძლავში, საიდანაც სწრაფად შეიწოვება და ამ უმწიფარ ტვინსაც უფრო მეტ ზიანს აყენებს. Რა არის ტყვიის შემცველი სხვა ნივთიერებები, რომელიც ორგანიზმში ტყვიის მოცულობას ზრდის? ექიმი გვპასუხობს. Ტყვიით მოწამვლა და ინტოქსიკაცია ზოგადად დიდი ხნის მანძილზე მიმდინარეობს ფარულად. ეს ასე აშკარა შესამჩნევი არ არის. Მაგრამ მშობლებმა უნდა მიაქციონ ყურადღება იმას, რამდენად სუფთა გარემოში ცხოვრობს ბავშვი. Რამდენად სახლის გარშემო არის, ვთქვათ, პროფილაქტიკური მანქანის პროფილაქტიკური შეკეთების სახელოსნოები, აი სამშენებლო მასალების მოედანი, ან აი ესეთი რაღაცა და აუცილებელია კიდე მოჭიქურებული აი სამზარეულოში რასაც ვხმარობთ, ვთქვათ, ქვაბები და ჭურჭელი იყოს ტყვის ნაკლებად შემცველი საფარველით მოჭიქურებული. აი ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სუნელები კიდე. არ არის სასურველი, რომ საქართველოში მაგალითად უფრო მეტად აღმოჩნდა, რომ სუნელებშია უფრო ტყვია, მაგრამ უცხო სუნელია ეს თუ კონდარია თუ რაც არის და ამისი ბავშვთა საკვებში ხმარება რეგულარულად არ არის რეკომენდირებული. მშობლებს რა რჩევას მიცემდეთ, როგორ უნდა დაიცვან თავიანთი შვილები და რამდენად ხშირად უნდა გაიარონ ბავშვებმა შემოწმება? მშობლებმა პირველ რიგში უნდა მიაქციონ ყურადღება იმას, რომ ბავშვს ხომ არ აქვს გაუკუღმართებული გემოვნება. აი ხშირად ისინი ჭამენ საკვებად უარგის პროდუქტებს. ეს არის სილა, ქვიშა, ცარცი, ზოგჯერ ქაღალდებსაც მიირთმევენ. ეს ქცევაც ერთ-ერთი მიმანიშნებელია იმისი, რომ შეიძლება ბავშვის ორგანიზმი დამძურებული იყოს ტყვით. და ცუდი ის არის კიდევ, რომ ეს ტყვია იზიდავს მძიმე მეტალებს ორგანიზმში და ოქსიდებს, რომლებიც იწვევენ ორგანიზმის ინტოქსიკაციას. ისინი ლაგდებიან ყველაზე ხშირად ძვლებში და წლების მანძილზე შეიძლება იქნენ იქ და სისხლში და რბილ ქსოვილებში. ჩვენს ქვეყანაში მოქმედებს სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მშობლებს ტყვიაზე უფასო ტესტირების გაკეთებას სთავაზობს. დასაშვებ ზომაზე მეტი რაოდენობის აღმოჩენის შემთხვევაში პატარებს ენიშნებათ შესაბამისი მედიკამენტები და მას ერთჯერადად უფასოდ იღებენ. Მე ვარ ლია ბარბაკაძე, პროფესიით ინჟინერ-მეტალურგი. 23 წელია ვარ ზესტაფონის ფეროშინადომთა ქარხნის კოლექტივის წევრი. Მუშაობ საწარმო ტექნიკური განყოფილების ინჟინერ-ტექნოლოგად, ხელმძღვანელობ ქარხნის მუზეუმსაც. ქეთინო, კოქსის ხარჯები გამშრალებული სახით გადმოვიდა, ხო? კარგი კვარციტები? კარგი, მადლობა. პირადად ჩემი საქმიანობა ეს არის ქარხნის ყოველდღიური მუშაობის ასახვა ოპერატიულ ინფორმაციაში, ქარხნის ყოველდღიური და თვის წარმოების შესაბამისი მაჩვენებლებით. ჩვენ გვაქვს უნიკალური საარქივო მასალები, რომელიც ქარხნის ხელმძღვანელობისთვის მუზეუმის დაარსების შთაგონების წყარო გახდა. მუზეუმის ხელმძღვანელობა დამავალეს მე, ვისთვისაც ქარხნის ხელმძღვანელობას ვუხდი დიდ მადლობას. ყოველწლიურად ჩვენთან ექსკურსიის მსურველ საჯარო სკოლათა და კერძო ორგანიზაციათა რიცხვი საკმაოდ დიდია.
Mat vatsnob karhnis daarsebis istorias im adamianebs visas didi tsvlili miuzvit karhnis daarsebisa da ganvitarebis sakmeshi 1930 tsilidan dghemde. Isini didi interesit atvalierebe karhnis territoriaze ganlagebul ziritavda damkhmare samkroebs, laboratorieebs, vulsnimat karhnis mushaobis printsips da imas tu rogor khortsieldeba mishnelovani sarekonstruktsio proektebi. Kankhana chemtvis materialuri uznioqopis garda chemi profesiuli da piravi realizebis sashualebatsa. Საქართველოში ერთი კვირის განმავლობაში კორონავირუსის 12,729 შემთხვევა გამოვლინდა. 31 ივლისიდან 7 აგვისტოს ჩათვლით გარდაიცვალა 8 პაციენტი. ინფორმაციის მიხედვით, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ავრცელებს, აღნიშნულ პერიოდში 11,199 პირი გამოჯანმრთელდა. ეს მონაცემები 67,482 საკვლევი ტესტის შედეგია. Ცენტრი აქვეყნებს ანგარიშს, სადაც აღნიშნულია, რომ ამ დრომდე COVID-19-დან 53 სამედიცინო პერსონალი გარდაიცვალა. Პირველი ივლისის მონაცემებით საქართველოში ჯამურად 2903-ზე მეტი აცრა ჩატარდა, საიდანაც 2055 შემთხვევაში იმუნიზაციის შემდგომ განვითარებული არასასურველი მოვლენა აღირიცხა. Ქვეყნდება მონაცემები რეინფიცირების შესახებაც. ქვეყანაში ამ სახის 128,331 შემთხვევაა აღრიცხული. Ambrolaurში დიალიზის სერვისი ამოქმედდა. Ბენეფიციარებს ადგილზე მოემსახურება კვალიფიციური კადრი. Უახლოეს პერიოდში კი მათ სამინისტროს სპეციალისტები ჩაანაცვლებენ. Ამ ეტაპზე პროგრამი 15 პაციენტის სარგებლობს. მომდევნო კვირიდან კი მათი რიცხვი 25-მდე გაიზრდება. Ambrolaurის რეგიონულ ჯანდაცვის ცენტრში გაიხსნა დიალიზის სერვისი, რომელიც დაახლოებით 25-მდე პაციენტს მოემსახურება, როგორც სეზონზე, ასევე სხვა პერიოდებში. Ეს მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის კუთხით და ჩვენ უახლოეს მომავალში, როგორც დაანონსებული იყო, ასევე ვაპირებთ, რომ თიანეთის, ლანჩხუთის და ყაზბეგის მუნიციპალიტეტებშიც გავხსნათ დიალიზის სერვისი. Განყოფილება აღჭურვილია თანამედროვე აპარატურით. შესაბამისად გვაქვს ყველაფერი, რაც ჭირდება პაციენტის მომსახურებისთვის. Შესაძლებლობა არის პაციენტს ჩაუტარდეს კლინიკური ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევები, სპეციალისტების კონსულტაციები. Მეთვალყურეობას ვაგრძელებთ არამარტო დიალიზის განყოფ დიალიზის მსვლელობისას პაციენტებზე, არამედ განყოფ საავადმყოფოდან გასვლის შემდეგაც ვაგრძელებთ სატელეფონო კომუნიკაციები, უკავშირდებით პაციენტებს. Ადრე დავდიოდი ქუთაისში, შემდეგ გადავედი თერჯოლაში. Ქუთაისში და თერჯოლაში სიარული იყო პრობლემა, რამდენადაც გზა გრძელდებოდა 2 საათი იქეთ, 2 საათი აქეთ და ზამთრის პერიოდში ნაქერალის უღელტეხილზე გადასვლა იყო პრობლემა, რადგან თუ თოვლისგან, თუ ნისლისგან. Da, radganat Ambrolaurში გააკეთეს დიალიზის ცენტრი, ეს ცენტრი არის ძალიან კარგი, რომ აღარ მოგვიწევს სირთულეებთან შებრძოლება. Სესტაფონელი სპორტსმენების ტრიუმფის საერთაშორისო ტურნირზე და სახელოვანი დაბრუნებაში. Კინბოქსინგში ჩატარებული საერთაშორისო ტურნირი სესტაფონელმა ახალგაზრდებმა 6 მედლით, დიპლომებითა და ქამრით დაასრულეს. Камрис მფლობელი 45 კილოწონით კატეგორიაში ირაკლი მახათაძე გახდა, რომელმაც ფინალში ირანელი მოწინააღმდეგე დაამარცხა და სასურველი პრიზი ქამარიც მოიპოვა. ქალაქ ქუთაისში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი, რომელშიც იღებდნენ მონაწილეობას 3 ქვეყანა. Ანუ წარმოადგენენ თავის თავად ქართველებიც ვიყავით, იყო ჩამოსული ირანი, სომხეთი, უკრაინა. Მე მომიწია ფინალური ურთიერთობა, ანუ კამარზე იყო ჩუბები, რომელიც პროფესიონალები მოვიჩუბეთ და მე მომიწია ერთი ურთიერთობა, რომელიც ძალიან დაძაბული იყო. ამ ურთიერთობაში, დაძაბული ურთიერთობაში გავიმარჯვე და ავიღე პირველი ადგილი, რომელსაც დავეუფლე კამარს, რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ და ავი სიხარულით საკმაოდ დიდი არის რა. ჩემთვის იმიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ პირველ რიგში ძლიერი სპორტსმენები იღებდნენ მონაწილეობას და ყველაზე მთავარი რაც იყო კამარზე ურთავზოლა რა და ამიტომ ჩემთვის პირველი რაც არის ამ ორგანიზაციაში ძირითადად არის კამრის პრობლემები როდესაც არა და ჩემთვის ძალიან სასიხარულე იყო კიდევ ერთხელ მეორე რომ კამრის პრობლემები გავხდით. Ტურნირში პირველობა დაიმსახურა თომა გურგენიძე, მეორე ადგილით დაბრუნდაში ნინო ქათამაძე, ხოლო ბრინჯაოს მედალს და შესაბამისად მესამე ადგილს ნიკოლოს ქათამაძე დაეუფლა. Საერთაშორისო ტურნირში ჩატარდა ქუთაისში სპორტსკოლაში. ძირითადად ძალიან არ გამჭირვებია ისე რა.
Kutaisi çatarda saertashevisho shejibri gaxta chven gundidan ori chempioni nishnelovan shejibri iqo etkma unda shekutan zlieri metokhebebi kargi mamzadebuli bavshebi da avighe meore saprizo adgili çatarda ertseti saertashevisho shejibri gamoviden bevri gundebi iqven kargi mamzadilebi me shemkhta ertseti iraneli kargi mamzadeli iqo chemzets da me qvaqobili qvar chemis chutnelebit rom kargat mamzades Sportsmenebis daughalavma shromam shedegi gamoiqo da mnishnolovani gamarjobebits moipoves. Kutaisi go shejibri. Sadashe turni chadadat. Kutaisi zalyan ari shedegebit davdebit. Chempioni gata Toma Gurganidze, Gurganidze, Levan Kutanidze priziori, Nini Katamaze priziori, agre Guman Chechinadze da Nikolos Katamaze. Bavshoma da sad ari shedegebi me qvaqobeli bavshobisi da shemdeshki shedegebi daideba da daideba. Sportsmenebs finansuri mkhardaçera Robert Chumbadzem gauzia. Misi tkmit mnishnolovania akhalgazrdebis amgvari khelshetsqoba da mouzodebs qvelas. Gaxtnen bitsgi tsin mravali tsarmadebisaken. Da qvela biznesmenebs mouzodeb. Patara biznesia, didi biznesia, kara mnishnolovat. Kaigos tavisi adamenuri quradgeba sportsmenebis mimart, romlebis asakhelebis sakartvelos, asakhelebis zestabos, imerets. Rogura sheileba ro Ugurashileba aset adamians, ugurashileba aset adamians, qoltis oda udgagvese. Igive moçodeba aqs sport skolis direktor Saza Makhatadzes, romelits tsarmatebulat dasrulebul chempionats apasebs. Pirlo chi minda miulotso, divi tsarmateba chven sportsmenebs, tsotrenelebs, ratkma unda da minda aghnisho am miuxedevat ram gausazlisi amidebisa da ai seti sitsxebisa erti dghets ar shetsqetila satsutmelo protsesi da ხედავთ კიდეც ამ ყველაფრის შედეგს და რა ვიცი არაფრი არ შემიძლია დიდი მადლობა არ უთხრა კიდე ერთხელ მწვრთნელებს და რა თქმა უნდა ბავშვებს. ცალკე აღნიშნვის საგანი ალბათ ის თემა რომელიც ალბათ გითხარით რომ გადამდებია ზოგადად სიკეთის კეთება გადამდებია და მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ რობიკო ჭუმბაძეს აი ამ გორჩით გომისათვის თუნდაც აი მიზერით თუნდაც რაღაც ახალისებით თუნდაც ზოგადად კერძო სექტორის ჩაბმა და ბიზნესის ჩაბმა სპორტში ეს არის მე მგონი სასიცოცხლოს მნიშვნელოვანი. როგორც ბავშვებისთვის, ისე ზოგადად სპორტის განვითარებისთვის და თქვენ წარმოიდგინეთ რამ ხელეს სტიმულია ბავშვებისთვის აი ეს კიდევ ამბობ, ოდნა აი ესეთი ელემენტარული გოჩი დგომაც კი და კიდევ ერთხელ რა ვიცი, ყველას თხოვთ, ყველას მოუწოდებთ, ვისაც კი ხელეწიფება აი ბავშვების სწორგზაზე დაყენებაში აქ ლაპარაკი და არა ვთქვათ რაღაცა ფუფუნებაზე სწორგზაზე დაყენებაზე და აი ბავშვების მოტივაციის გაზრდაზე რაც კიდევ ამბობ ალბათ გამოადგება ჩვენ ქვეყანას ეს არავის ჯიბეში არ წავა და ვთქვათ ეს ვინმე ერთეულების დახმარება არ არის ეს არის ქვეყნის დახმარება და ეს არის ბავშვების სწორგზაზე დაყენება და კიდევ ერთხელ მადლობა ყველას ვინც ამ საქმეშია და ყველას ჩვენებიდან დაწყილი მშობლებით დამთავრებული და ბავშვებით რა თქმა უნდა Kutaisi gamartul saertashevisho turnirshi monatsileobas 4 kveqnis tsarmomadgenlebi ighebnen.